That is the huge explosion. აფეთქებას პაკისტანის ერთ-ერთ მთავარ ქუჩაზე 15 ადამიანი ემსხვერპლა. ინციდენტი ჩაკლაკა სამხედრო რაიონში პირს კონტინენტალის სასტუმროსთან ახლოს მოხდა. ამ დროისთვის რაიონის უსაფრთხოებას არმია უზრუნველყოფს. ჯერჯერობით გაურკვეველია აფეთქების მიზეზები, მიმდინარეობს გამოძიება. სამხრეთ ვაზირისტანში თალიბის სამხედროების წინააღმდეგ პაკისტანის არმიის სპეცოპერაციის შედეგად ბოლო კვირების განმავლობაში ქვეყნის 100-ზე მეტი მოქალაქე დაიღუპა.